ნარკოტიკზე ან სასმელზე თავის დანებების შემდეგ, მეგობრებო, ჩვენს როგორც სხეულს, ასევე ფსიქიკას სჭირდება აღდგენა, ხო? რისგან ხდება აღდგენა? ეს არის ორი მეთოდი. პირველი არის ფსიქოთერაპია და მეორე არის პროფილაქტიკა, ხო? გამომწერების თხოვნით მინდა დავდო აი ეს ვიტამინები, რომლებიც საწყის ეტაპზე, გამაჯანმრთელების და გამაფხიზლების საწყის ეტაპზე ძალიან სასარგებლო ვიტამინები არის, ომეგაც, C-ც, ბ კომპლექსი, მაკნე B, მოკლედ ყველა ეს ვიტამინები რაც დავწერე, დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენი ფსიქიკა დამშვიდდეს, ძილი მოგიწესრიგდეს, გულს სიზარხვთა რამე პრობლემები თუ გაქვთ დაგირეგულირდეთ, ასევე ცინკი ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც კაცური ჰორმონებისთვის და ტესტოსტერონისთვის. მოკლედ შეგეძლიათ მიიღოთ მეგობრებო ეს ვიტამინები და ასევე ფინანსური კუთხითაც მინდა რეკომენდაცია მოგცეთ. შეგეძლიათ მაგალითად უცხოური საიტებიდან გამოიწეროთ, Amazon-იდან. ბევრად იაფი ღირს სამწუხაროდ ვიდრე ჩვენთან საქართველოში აფთიაქებში. დიდი მადლობა.